არჩილ ჯორჯაძე, გიორგი დედამისიშვილი, ვარლამ ჩერქეზიშვილი, გიორგი მაჩაბელი, გარასაკვირველია მიხაკო წერეთელი და კიდევ ერთი კაცი, ძალიან მნიშვნელოვანი კაცი, არამხოლოდ პარტიზანიზაციაში, არამედ ზოგადად, ქართულ კულტურაში. კაცი, რომელსაც ალექსანდრე მანუელიშვილი უწოდებენ. კაცი, რომელიც დღეს დაჯილდოვდა თავისუფლების კონსტელაციაში და იტყვის საქართველოში გამოჩნდა მეორე მასტერკანი. სრულიადაც არის შემთხვევითი, როცა მე როსტომს ვხვდები, როსტომი ნაწერი მიხაკო წერეთელზე. ეს გასაკვირველია რაღაც კონტექსტში, ყველა ნაწერი გავრცელებ თავის ავტორს. ყველა ციგლი ზუსტად თავისი ავტორის მსგავსია. მაგრამ მე ვფიქრობდი, მიხაკო წერეთელზე.